Оретас Оцтахуцел, Шертебуль Штатебис, Сакартвелостис, Сагарео, Дахмаребис, Моцулобас, Рва миллиони долларов там сирепс. Америки Сахамцепо департаментис, Оретас Оцтахуцелис, бюджет из проекта Станахмед Ромелиц, Конгресс, Кансахилвелад, Гушинга, Экзавна, Сакартвелостис, Катвалистинебули, Сагарео, Дахмареба, Отхмаци миллиони долларов там из Катвалистинебули. Рац Рва миллиони долларов, Наклебия, Оретас Оцтахуцелис, Дахмареба, Станшедаребит. Документ Сахамцепо департаменти, Аквакнепс, Ромашиц, Церия, Ромам, Америкали халхис дахмареба халше уцхоб сакартвелос демократиул да экономикур ганвитарებას, асеве дахмареба ქვეყანას евроатлантикури интеграциис процесში. Бюджетис проектчи асеве წერია რომ საგარეო დაფინანსება халше уцхобс сакартвелоში კანონის უზენაესობის, ინსტიტუციური კონტროლის, ანტიკორუფციული ინიციატივებისა და მთავრობის ყველა დონეზე, საჯარო ანგარიშვალდებულების შიდა კონტროლისა და ზედამხედველობის გაძლიერებას. Документში ნახსენებია საქართველოში მედია გარემო და ნათქვამია რომ საგარეო დახმარება ხელში უწყობს ქვეყანაში სანდო დამოუკიდებელი და დაბალანსებული მედია გარემოს შექმნას. შედარებითთვის 2022, 23 და 24 წლების საბიუჯეტო მოთხოვნებში შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი კონგრესს საქართველოსთვის 88 მილიონი დოლარის გამოყოფის თხოვნით მიმართავდა იმავე წლებში ბიუჯეტის პროექტებში საგარეო დახმარების დანიშნულებასა და მიზნებზე საუბრისას. ასევე იყო ნახსენები რუსეთის მავნეზე გავლენა როგორც საფრთხე ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებისა და ეკონომიკური შესაძლებლობებისთვის. 2025 წლის საბიუჯეტო პროექტში საქართველოს შესახებ ქვეთავში ჩანაწერი რუსეთზე, როგორც საფრთხეზე აღარ იძებნება.